ხეთრში ახალი ერთ სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. პრომეთეს მღვიმეში შესვლა ტურისტებისთვის საშიშია. ინფორმაცია ჟურნალისტებს მღვიმის ტურისტული განვითარების პროგრამის ყოფილმა ხელმძღვანელმა მიეწოდა. მღვიმეში ინფრასტრუქტურის განვითარებაზე საქველმოქმედო ასოციაცია ატომის ზრუნა მარტის ბოლოსთვის ძირითადი სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ დაცული ტერიტორია ხელისუფლებამ გადაიბარა. პროექტის ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ დადაბარების შემდეგ მღვიმეში სამუშაოები სერიოზული დარღვევებით ჩატარდა. Უსაფრთხოების ნორმები არ დაუცავთ, როცა ტურისტებისთვის მღვიმიდან მდინარეში გადასასვლელი გვირაბი გაჭრეს. Ძლიერი აფეთქების გამო მღვიმის ჭერის მონაკვეთი დაზიანდა, რამაც მდგრადობის უზრუნველყოფელი ბალანსი დაარღვია. Ამისგან გამოწვეულია ქვათაცონა, რომელიც დღემდე გრძელდება. თემურ ჩოჩუა აცხადებს, რომ ჩატარებული სამუშაოების შემდეგ მღვიმეში ტურისტების შეყვანა უსაფრთხოების მიზნით დაუშვებელია. Მიუხედავად ამისა, წყალტუბოში მღვიმეს რამდენიმე დღეში ამჯერად უკვე მესამედ პრეზიდენტი გახსნის. Დაცული ტერიტორიების სარგენტოს ინფორმაციით კი მღვიმეში ყველანაირი უსაფრთხოების ნორმა დაცულია. Სახელმწიფო მორთულესი პროექტი შეასრულა, რაღაც მე მგონი არასრულ სამ თვეში. Მოსახლეობა მიერეკავდა და მეუბნებოდა, რომ ისეთი მუხტები იყო გამოყენებული ასაფეთქებლად, რომ მათი სახლები ზანზარებდნენ. შედეგიც იყო, გაირღვა ჭერი ერთ ადგილზე, ვიცი და ვერ აჩერებდნენ ქვათაცვენას. Ამან შეიძლება გამოიწვიოს ძალიან სახიფათო პროცესები. Თან სახიფათო პროცესები არა თავისთავად, იქ სადაც დადიან ტურისტები და ძალიან დიდი რაოდენობით და მიწის ქვეშ. Ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების აქტივისტები დირაოს საფუძველზე დარბაზიდანვე გაათავისუფლა. კობა ჯაბუას და ნინო ყურუას ამორჩეულების მოსყიდვა ედებოდათ ბრალად. Საქმე ეხება კოალიციის მიერ დარიგებულ ბუკლეტებს, სადაც მოქალაქეები საკუთარ ოცნებებს წერენ. Პარალელურად ქართული ოცნების აქტივისტებს კვლავ ებარებენ პოლიციაში, თუმცა დღეს ქუთაისის მეოთხე განყოფილებაში დასაკითხა დაბარებული აქტივისტები პოლიციის შენობიდან ისე გამოუშვეს, რომ არ დაუკითხავთ. Სასამართლოს ხდომა მიყავს მოსამართლის კარიკატურას დავით ახალბედაშვილს, რომელიც ახალბედა კი არ არის, არის უცოდინარი, რომელმაც ნინო ყურუას 21 წლის ფარატინა გოგოს წაუკითხა 164 პრიმა მუხლის ძველი ვერსია, რომელიც არ არის დღეს ძალაში. თუ მიხელ სააკაშვილს გონია, რომ ესეთი სამარცხვინო და საცოდავი გადაწყვეტილებებით ქუთაისელებს, იმერელებს, ქართველებს დააშინებს, ძალიან შემცდარა. Პედაგოგები და კორპუსის თავმჯდომარეები დიღმის ტრასასა და გლდანში, ბანკირები კი ვაკეში, რესტორან სენატში. ასე გადაანაწილეს მართველი გუნდის მართველებმა პოტენციური ამორჩეველი. Თუ გასულ კვირებში პედაგოგებს და კორპუსის თავმჯდომარეებს გარეუბნებში ნაკლებად პრესტიჟულ რესტორნებში მწირი ფურშეტით უმასპინძლებოდნენ, ლიბერტი ბანკის თანამშრომლების შეხვედრა ვაკეში, რესტორან სენატში გაუმართეს. გიგი უგულავა, დავით ბართლაძე და ნიკა დილაური ამბობენ, რომ ბანკის თანამშრომლებს ქვეყანაში მიმდინარე რეფორმები გააცნეს. თავის მხრივ კი ბანკის თანამშრომლები ირწმუნებიან, რომ რესტორანში მისვლამდე არ იცოდნენ, რატომ იყვნენ დაბარებული ან ვის უნდა შეხვედროდნენ. თუმცა შეხვედრის თემატიკაზე საუბარი შეკრების დასრულების შემდეგაც გაუჭირდათ. ადგილზე მობილიზებული იყო დაცვის სამსახურო, რომელმაც საინფორმაციო სააგენტო იხუცხნო ჟურნალისტებს რესტორნის მიმდებარე ქუჩის გადაღებას უკრძალავდა. Თემატიკა ზუსტად არის. არის შეხვედრა საქართველოში ეკონომიკური რეფორმების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. ბატონი გიგი უგულავა რაშუაში. ერთ-ერთი ყველაზე ინფორმირებული და აქტიური შემოქმედი არის იმ რეფორმებისა, რაც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. შეხვედრა შეეხებოდა ყველა იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ გვაქვს ქალაქში ქვეყანაში და მის გადაჭრის შესაძლებლობებს და გეგმებს, რაც გვაქვს. ლიბერტი ბანკი რატომ აერჩიეთ ამ შემთხვევაში? ყველას ხვდებით, აბსოლუტურად ყველას. მე წინასაარჩევნო გაკეთეს არ. გინდა და არ ქვით ამას წინასაარჩევნო, გინდა არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია, რომ შედგეს კომუნიკაცია და ყველა ადამიანამდე მივიტანოთ ჩვენი საქმე. ეს იყო გარკვეული წილით ანგარიში მოსახლეობისადმი იმ საქმიანობის შესახებ, რაც ჩვენ გავწიეთ ბოლო წლების განმავლობაში და რა გეგმები გვაქვს მოახლოეს მომავალში. ფურშეტი გაინტერესებს თუ შეხვედრა? არა, მე ჩინოხტა ფაგდება კაცები. გაგიწევთ. ვაყოფილი ხარ შეხვედრა? ახალი რა მოისმინეთ შეხვედრა? რუსავი ორს უყურეთ, კაია. უყურე და რასაც იქ ამბობს თავრობა, იგივე თქვენ სახელს.
Şaurat copil mamş jardă bol mărul danis ceha și protest este nișnat ori moijra. Odată ședetele serbot uli din iorieta srat as acea robis parte dar a vestat hormetele ani patim roba miusajes. Patim riz dedis dans xada bit mișul ceha și ad am ebdun zala dobis drosti patim armat cehis tanem şomul schelit ra amistu ism jardă bol damat ebit tert metele ani patim roba. Şau partes sul mas odată samitele iaus masafteli. Ori twist în istul danis metromet dat se bule bășira dai guanes jardă bolis dede ambopsrom uli din ma verga odată fizic urda moral urzet olasta protestis nișnat curi orger moijra. Deda sasrapot momeshvele, momeshvele ukidurasat mzivem dgomareobashi var, tsotskhals momisare. Tsikhis administratsiashi mtsemes, natsemi var, nevsi gamiketes da fekhi gamishesh da meubneba da matsamebe, natsamebi var da gamiqani akedan. Me sheviqani mama Konstantini, mama Tbilisishi და მასთან საუბრის დროსაც ძალიან აღელვებული იყო რომ მე ცუდათა ვარ, ძალიან ნაცემი ვარ რაღაცა და ძალიან აღზნებული იყო, ძალიან ნერვიულები იყო და აი ამ პერიოდში მან ყური მოიჭრა. Torși ucnobma pirebma jurnalist ia tini tașulis automantana sesrolis grușin sagamos idi sopel ahresi dan dorși ormelubar dolunas tanertat brundeboda rodesec mis automantanas ramdeni metruia mohta. Čamsrouli automantani suklana șușebit hava tini tașulit da misi tanhlebi pirebi ardașave bulan. Amire, ca ies tanhle, madam, ien, madam, mitraro, sastrafo, gamo mi zahabine, da gamo mișua, da mețmausuli, ca vidat ce ițile basrafat, suenetis gzaze. Vicodi roi cu nezamusul obi, sopris istoria, se gada sa rebat, dar verga uigera mohta, dar mohta met chemere rugat, mă urc, emit hrăsro, nasroli, mancanas, esroli, cecasroli, cecasroli era. O stresului, gumareuba. Ce-am talbut gumareuba normal, ia. Ok, ara rixa, este o scumpă. Da, Rovicii la mașini isracvia. Mancana și vihoire. Te trova instinctura toreki, vegavi azreganarul ramohta, te trova instinctura ca gasmi vadgi pe hira. Te ramudeni mecam și dameți cu oge kivili de isterica. Ubedurishem Tova Batumis Marnolia și de Saremonto Samusha obisnuit să urmăță atitlis Dirbizola e da, iubă, albăt, compania Dersu și Atshadeben, șenebelit, ihrist, etlis demontajistros, etlis pragmet, mamoihola. Compania și Ambobenrum, Dirbizola e mșeneblobis dat ca bidan mușa obda mobirce, schederze expertize, ceau tarda ubedurishem Tova, stamom din are obstramut zieba. Compania Mțuhare Bastramut, consta, tarda spus, ogea Sanzi Marsu Schaders. Ce am făcut cărgat așa novile, mă ușualat vara mișa, fiscalul de monacile, am obiecte, cadate chris miznit, cam o cane bulioco, egrestul de bulie cap bloki, cap bloki ai subu cu construcții să, magram zalian pchate, da, telianate, se gea este centru poziție, cadate chris școala gădeli așa ne bulioas cap bloki. Ubedurishem Tova Mohtar Kutaishi, Samusta Ertic Lisnit, Mama Deșuli, Autokarhnist, teritoria zemim dinarem, Šeneblobidan Radavarda. I Savadam Opoši Garda i Cola Mama Deșuli, Znata Savabi Amboben Romšem Tova, Eksivnis, Erdac Odebuli, Činelebis, Šenebloba Zemohta. Aman Trofies, Mama Deșuli Niko, Šemokvani, Mokvani Nikna, Sasrapo Dakmarevis, Brigadi Smir, Šem Trofies Adgildan, nu, Autokarhnist, Mim Debare, teritorii dan. Trauma conda mirebuli, Simagridan, Gadmovadniș, შედეგად დიაგნოზი შემოვიდა ტრავმჰემორაგიული შოკი მესამე მეოთხე ხარისხის. Მე გავიგე ბაზონიკოს გადაცვალება რომ თვითონ ესე იგი პარლამენტში მაგრამ მეორე პიროვნება ამბობს ავტოკარხანაშიო ჩინელებმა იყიდაო და ის ჩინელებიდან ნაყიდი რაღაცა შენობაზე ევიდა ნანგრევზე და გადმოვარდაო და მეტი არაფერი არ ვიცი რა ვიცი. და პარლამენტიდან გადმოვარდაო ვინ გიხარ თავისუფლად? პარლამენტიდან ქუჩაში თქვენ ახანა თვითონ მოსახლეებმა მეზობლებმა და დათქვეს. Nu, ce-i parlamentul ce nu-mi zângă, Patom și samarșutom, microautobuse, bishazeb, zemțolul, bislototronist, esit danish, misprocesit, gresmțolul, bisprotestis, dramocaișalom. Zolul, bisnațel, ma am proces și munețile obaze uariganat, schadamatit, mit, imșem tova și tumeria, tatmobaze, arzava, halidan, raipice, bienda, calor și sat, transport, blok, adas, moat, scomen. Patom și meris, muadrilis, dan, schadabi, tum, zolul, biproces, ceașlien, da samarșut, ohazeb, ze argaulin, meria, microautobuse, bisnațot, autobuse, șemui, vasri, șem, dedat, zolul, bi umușeur, bi darcebien. Meris, mir, dramot, schadabult, ender și munețile obaze. Și de
1450 მიკროავტობუსი და მძღოლი იღებდა, რომელთაგან მერიამ 440 შეარჩია. მიკროავტობუსების გამართულობა სხვადასხვა კრიტერიუმით ფასდებოდა და ბარიერად 19 ფულა იყო გამოცხადებული. რომ მუშაობა გადა პური იმას ახსნა 4500 ფული და შენ ულიში და 30000 შენი ხელი ფასი. მაგრამ ჩვენ აკეთ 4500 ფული ხოლმე ჩვენ აკეთ. Magidma cu totul 19 ფულას მისდა აგროებს. ფულებიანი მანქანა მის იქნება ყველა გავა და და დასაქმდება. Gaviare da nahesiaši rom me agarva. Ritxsnia rasxsnia me verxtebi. Aro mushevari shevidzine mankana da arma khazi. Amoviqeb rododromshi nomer, romel nomertsats momtsemen, me mushev nebismer nomerze. Me nomers ar varchev, chemtes nebismer nomeri damagvabelebeli ikneba ro yomushav. Chven mekneba upleba rom გამოაცხადოთ, აი მოვითხოვოთ თავრობისგან საგანგებო მდგომარეობაში, საკითხის ოპერატიულად გადაწყვეტილების მიზნით შევიძინოთ, ან ხელშეკრულებით ავიყვანოთ მიკროავტობუსები ხო თვითმართველობის შეფესეს საკუთრებაში და არა ინდივიდუალურად, რადგანაც 750 მიკროავტობუსი 750 მესაკუთრე და ყველას თავისი პრობლემები და თავისი პრინციპები აქვს. Საჩხერის რაიონის სოფელ სტეფის მკვიდრი 75 წლის ნინა თიმაძე რაიონის რამდებელ ზურაბ ცერცვაძეს მისთვის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენებაში ადანაშაულებს. Სოციალურად დაუცველი თიმაძე აცხადებს, რომ დახმარების თხოვნით რამდებელს რამდენჯერმე მიმართა, თუმცა ცერცვაძემ ფინანსურად და სამშენებლო მასალების დახმარებაზე უარი უთხრა. Ბოლო ვიზიტისას კი შეურაცხყოფა მიეღენა, თალად ზურაბ ცერცვაძეს კამერის წინ საუბარი არ სურს, თუმცა სატელეფონო საუბარში მის მიმართ გამოთქმულ ბრალდებას აბსურდულს უწოდებს. Ama sahlavat amovarda zee zee damovlobe cebishke chamatriela karebishke chamartqa bejerchi yerti khortsitsuna dasi amoeglijada tsamoetirilis mere datsos duzakha geyo gaatri geiqone garete ima ro chamartqa arpitsam yerti mets gaachavartqunzelchi merma chemi khilazuzem da ima qo ramodenime dghis shemdek ai mankana mamoiara ganokir da zevit mankana nishviata tadis mere gavigero gavorqvet gamgebeli ari Tertmut Ivnis David Bartradze parlamentchi James Apaturais miigebs NATO-s generaluri mdivnis spetsialuri tsarmomadreneli samkhret Kavkasiis saritkhebshi parlamentis tamshdomares sakartveloshi vizitis pharglebshi shekhvteba. Apaturai NATO-s dghebs dakhsnis romelits sakartveloshi 11-16 ivnis daimarteba NATO-s tvireuli sastobro kortiert Mariotshi saertashevisho konferentsiit daixsneba romelshits James Apaturai ert-erti mtavari momkhsenebeli ikneba. Is aseve shekhvadras gamartavs tavisupal universitetshi NATO-s tvireuli sakartveloshi qovelzliuria da tselsis mekhute dimarteba. Აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოება საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს უზრუნველყოს პლურალისტული მედიის ხელმისაწვდომობა და თანაბარი სატელევიზიო ეთერი ყველა პოლიტიკური პარტიისთვის საარჩევნო პერიოდში. Განცხადებაში ნათქვამია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია მასთრერისა და მასთოფერის პრინციპების დანერგვა, ვინაიდან ისინი უზრუნველყოფენ პლურალისტული მედიის ხელმისაწვდომობას ქვეყანაში. Საზოგადოების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის. Საზოგადოება მოუწოდებს ევროკავშირს მხარი დაუჭიროს საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების ძალისხმევას, შეიქმნას თავისუფალი და კონკურენტული საარჩევნო და მედია გარემო ქვეყანაში. Turkmenistan Parlamento grupi საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში შეხვედრებს მართავს. Დღის განმავლობაში თურქი პოლიტიკოსები საქართველოს საპარლამენტო კომიტეტების თავმჯდომარეებს შეხვდებიან. Ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში დელეგაციის წევრები პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძეს უკვე შეხვდნენ. Მოლაპარაკება ორი ქვეყნის ეკონომიკური და კულტურული თანამშრომლობის თემებს შეეხო. საპარლამენტო ჯგუფის განმარტებით თურქეთი საქართველოსთან კეთილმეზობლური ურთიერთობის გაღრმავებას გეგმავს. Მოხარული ვარ რომ თბილისში მიმყოფებით. ბატონ დავით ბაქრაძესთან ორი ქვეყნისთვის ზოგად მნიშვნელოვან საკითხებზე იმპარგლებში ვისაუბრეთ, რამდენასაც შეხვედრის დრო მოგცა საშუალება. Აღნიშნეთ, რომ თურქულ-ქართული პოლიტიკური ურთიერთობები ნდობისა და პატივისცემის საფუძვლებზე ვითარდება, რაც საერთაშორისო პარტნიორობის კუთხით ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხია. მსოფლიო მშვიდობის უზრუნველსაყოფად ჩვენი ქვეყნები ერთობლივ პოლიტიკას აწარმოებენ, რაც გარწმუნდით მომავალშიც გაგრძელდება. Ლდანში ხიზანიშვილის ქუჩაზე ნაპოვნი ბიჭუნას მდგომარეობა უკვე სტაბილურია და მის ჯანმრთელობა საფრთხე აღარ ემუქრება. ჩვილი დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებმა ლდანში ნარგვის ურნასთან იპოვეს. Სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლებმა ის ჟვანიეს სახელობის ბავშვთა ახალ კლინიკაში გადაიყვანეს. ექიმების ვარაუდით ბავშვი დაახლოებით ერთი კვირის არის. ახალშობილის მშობლების ვინაობა ჯერჯერობით ვერ დრინდება. Ახალშობილი მამრობითის ქესის შემოვიდა ბავშვთა ახალ კლინიკაში 2 ივნის საღამოს 20:25-ზე.
sastrapot axmarobis mankans meshveobit mdgomareoba iqo mzime bavshi iqo cianozuri hipotermuli konda sunpis ukmarisobis mouvlenebi mutavs da akhalshobilta kritikul departamentis reanimatsiul gamqopilebashi მდგომარეობა დინამიკაში ამ ეტაპზე არის სტაბილური. David Zilpemiani, Italiași, Pirul Stereos, Tandas, Stereo Plus, Standard, Oșirebit, Ramartul, Sasa, Martlo, Proces, Daesreba. Italiali, Tanam, Plobelebi, Ucrana, Nobat, Mijneven, Compania Bis, Irglu, Bolodros, Dan, Vitare, Bol, Moulene, Psis, Ramuts, Mat, Sasa, Martlo, Smimertes. Pirul Stereo, Sadas, Stereo Plus, Is probleme, Bi, Mașin, Daic, Oroca, David Zilpemian, Compania și Cile, Bi, Dau, Adares. Is Ampart, Smets, Hriar, Tan, Caporme, Bol, Halșer, Guleba, Suga, Oșirebs. Comunicația Bis, Mare, Guli, Rebeli, Comisie, Itavism, Hriu, Atshadepsom, Monitorin, Disam, Sahurma, Compania, Sram, Deni, Medar, Vă, Ahmulcina. Am წუთებში თბილისში ავჭალის სტადიონზე ერთა თასისთვის საქართველოსა და უკრაინის მორაგბეთა ნაკრები გუნდები იბრძვიან მატჩი თებერვალში იყო დაგეგმილი, თუმცა ძლიერი ყინვის გამო გადაიდო. მოგების შემთხვევაში საქართველოს ნაკრები გათამაშების გამარჯვებული ხდება. აღსანიშნავია, რომ ძირითადი შემადგენლობის 13 მოთამაშე ისვენებს როგორია ანგარიში ამ წუთისთვის მატჩის მსვლელობას გულშემატკივრებთან ერთად ჩვენი სპორტული კორესპონდენტი ნიკა ჩალათაშვილიც ადონებს თვალყურს. ეს ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნიკა, როგორია ანგარიში ამ დროისთვის? გამარჯობა. Სოფო, შენ ნერვიულობდი ჩვენი წამოსვლის წინ და ამბობდი, რომ შემადგენლობა არ არის ძირითადი და არ წააგონ ბიჭებმაო და მინდა დაგამშვიდო ეს ახალბედა ბიჭების მშვენივრად ართმევენ თავს. ახლა მიმდინარეობს მეორე ტაიმის დაახლოებით შუა, ანგარიშია 26-ით 3 ჩვენი ნაკრების სასარგებლოდ. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ბიჭები, როგორც ჩანს, ეს ახალი ბიჭები ცოტას ნერვიულობენ, ამიტომ აქედან გამომდინარე არის ხშირი ტექნიკური წუნი. მათ ალბათ ბევრი აქვს დასამტკიცებელი, მათ უნდათ რომ ძირითად შემადგენლობაში მოხვდნენ. აქედან გამომდინარეობს სწორედ ეს ნერვიულობა და ტექნიკური ხარვეზები. მთლიანობაში თამაშს აკონტროლებს საქართველოს ნაკრები, ბურთი გვაქვს ძირითადად ჩვენ, სტუმრები იცავენ თავს და დროდადრო უშვებენ შეტევებს. აი ესეთი 4 ლელოთი დაგვირგვინდა პირველი ტაიმი და ძირითადად მეორე ტაიმში გავიდა ლელოები. დიდი მადლობა, ეს იყო ნიკა ჩალათაშვილი. მე წარმატებას ვოსურებ საქართველოს ნაკრებს, იმედია ერთათასის მფლობელები გავხდებით. Ეთერში ახალი 6-ში მიმდინარე მოვლენები. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ინტენსიური სროლები ამ წუთებში გრძელდება. ამ ინფორმაციას როგორც სომხური, ასევე აზერბაიჯანული მედია ადასტურებს. აზერბაიჯანული მედიის ცნობით, დღეს დილით სომხურმა ქვედანაყოფებმა აზერბაიჯანულ პოზიციებს ცეცხლი ყველა მიმართულებით გაუხსნეს. სომხური მედია კი აზერბაიჯანულ მხარეს დივერსიებში ადანაშაულებს. დღესვე სომხეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციამ განცხადება გაავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ ერევანი მზადაა ნებისმიერ პროვოკაციას პასუხი გასცეს. აზერბაიჯანის სარდარე უწყებაში კი საპასუხოდ განაცხადეს, რომ საერთაშორისო კანონმდებლობით ოფიციალურ ბაქოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის უფლება აქვს. Siriași მშვიდობიან მოქალაქეებზე შეერაღებული თავდასხმა გრძელდება. გასულღამე სამთავრობო ძალებმა მორიგი ავიაერიში იორდანიის საზღვრის სიახლოვეს ქალაქ დერაზე მიიტანეს. გავრცელებული ინფორმაციით დაიღუპა 17 ადამიანი, დაღუპულთა უმრავლესობა ქალები და ბავშვები არიან. ოპოზიციის წარმომადგენელთა განცხადებით დაღუპულთა რაოდენობა 80-ს აღწევს. დერა სწორედ ის ქალაქი, საიდანაც ბაშარ ალ-ასადის რეჟიმის წინააღმდეგ შახშან საპროტესტო ტალღა აღორდა. Ავღანეთში ტერორს 4 ფრანგი ჯარისკაცია მსხვერპლა, 5 დაშავდა. აღმოსავლეთის კაპისის პროვინციაში ნატოს სამშვიდობო მისიასთან ტერორისტებმა თავი აიფეთქა. მომხდარზე პასუხისმგებლობა რადიკალურმა დაჯგუფებმა თალიბანმა აიღო. საფრანგეთის პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრა. 2001 წლიდან ამ დრომდე ავღანეთში სულ 87 ფრანგი სამხედრო დაიღუპა. საფრანგეთის ახალი პრეზიდენტის ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება კონფლიქტის ზონიდან ფრანგული სამხედრო კონტინგენტის გადაზე ადრე 2012 წლის ბოლოსთვის გამოყვანას ითვალისწინებს. ამერიკელმა სამართალდამცველებმა ბავშვთა პორნოგრაფიის წინააღმდეგ მასშტაბური სპეცოპერაცია ორიონი ჩაატარეს, რომლის ფარგლებშიც 190 ადამიანია დაკავებული, 18 ბავშვი კი პროსტიტუციის განიხსნეს. ერთიანი სპეცოპერაციის ფარგლებში ეჭვმიტანელთა უმრავლესობა შეერთებულ შტატებში დააპატიმრეს, ნაწილი კი დიდ ბრიტანეთში, არგენტინაში, ესპანეთსა და ფილიპინებზე. შეერთებული შტატების უსაფრთხოების სამსახურთან შვეიცარიელი, სერბი და ჰოლანდიელი სამართალდამცველები თანამშრომლობდნენ.
Să parlamentul arșeană bamdervat, ghitadre, atenși ultramemarjone partis, ochrostantia, disținia, agber, demonstrația mem din Europa, s-a tesobit adamini, parlamentul neonaciste, bizdadze, webasitros. S-a protestat alga mașem de dar urderat ultramemarjone partis, arma madrenelma, oritrist, în televizii, spirda, pireterși, orcalbatos, fizicuri și orat, opamiake. Atenși parlamentul șenobastan antifașisturi ședzahile bismis. Atesobit adamiani ultramemarjone partiist in aram de gamodis. Okrozgantiadis zaureb saberzneci neonacistebat miicneven. Radganac agnișnuli partiist ideologia kveranași imigrantebis hopnaset in aram de geba. Sa protesto akcias kveranis maștabit schodescho diasporis armomadgenlebi șeuertne. Scolipsi universitetele sate sam sahurupsi ahali antifasistori modraoba saciro imistis rom neonacistebi sazogadoebis kan ganvaritot. Sazogadoebis mghelvareba ori dghis cin momxtarma incidentma gamoitsvia. Ultramemarjone partiis tsarmomadgenelma Ilias Kasidiarisma oponent politikosebtan teledebatebisas tsonastoroba dakarga da cin mjdom ert-ert kalbatons tsqali sheasxa. Meores ki kheli daartqa. Televiziaში მომხდარი პროვოკაციის საპასუხოდ საბერძნეთის მასშტაბით 15 ქალაქში ანტიფაშისტურ დემონსტრაციებს ათასობით ადამიანი შეუერთდა. მათი მიზანია არ დაუშვან პარლამენტში ფაშისტების მოხვედრა. 1974 წლის შემდეგ პირველად ультрамემარჯვენეებმა 6 მაისის საპარლამენტო არჩევნებში ამომრჩეველთა ხმების 7% მიიღეს. ультрамემარჯვენე პარტიას 17 ივნისის არჩევნების შემდეგ პარლამენტში მოხვედრის შანსი კვლავ აქვს. საბერძნეთში ხელმეორე არჩევნები მას შემდეგ დაინიშნა, რაც ვერც ერთმა პარტიამ კოალიციის ფორმირება ვერ მოახერხა. Cineci terorotas mevzolebis uzolesi samarhi aghmoachines ramotsari tikhis figurebs shoris artveiti jaris datsebis da sabzolo iaraghis damosakhulebebi. Terorotas armiis samarhi chinetis pirveli imperatoris saplavtan akhlos mdebareobs da zveli tseltagretskhis mesame saubumi tarikhdeba. Samarhs 38 tsqlis ganmalobashi 700000 adamiani ashenebda. Latinul America și Zedek Idurobis transplantații spirului operației armatepitea Sulda Mersita și Ormuța Tormet Itzlis Gabriel Renados Orivecheli Rada Unerges. Pacienții 100% Itzlis donorii Zedek Idurobis Rada Unerges mstau să operație și cuvela să dit sirtule storet donorii spăuna țarmul adres. Vineidan scheulis națile bizomis dar da auțile belia donor să da pacienți ori să scrisă dar anis peri șetau să da mohtes. Eu aș fi un pochito... Dede Britantis, Prinții Filipi, Sauadam, Opodan Radzere, Samepo Ojahis, Erschval, Daba de Bistriaus, da, Otmuz, da, Tertmet, Itzeli, Sheusuldeba. Edinburghis, Herzog, Dedoplis, Brilliantis, Iubile, Standard, Oșirobit, Sazeba, Honizieba, Bisbolo, Dres, Avadam, Opo, Bisdamo, Verdaestro. Echime, Bisdans, Hadabit, Prinții, Ahla, Taus, Dargat, Vsnops. Gheorghe Abadze სახელობის საესტრადო კონკურსის შესარჩევი ტური თბილისში ღონისძიების პირველ ეტაპზე ახალგაზრდა მუსიკოსების შერჩევა დახურულ კარსმიღმა გაიმართა. Კონკურსი ხელოვნების აკადემიის ორგანიზებით უკვე მეორე წელია ტარდება. Წლევანდელ კონკურსში მონაწილეობას 100-ზე მეტი მოსწავლე იღებს. Გამარჯვებულების ვინაობა 25 ივნის თუმანიშვილის თეატრში გამართულ გალა კონცერტზე გამოვლინდება. Bolo periodi, cartul este radaze tu, patarepsi, tu didepsi, gata, repertuarii sunt problema. Ce în cadă ați putea trai, mi-i vizrebuli repertuarii, patoni gogis. Cam o gata, nasaj carauze, da, baușef, da, ești tot, cartul este cartul simgheri simgheri. Din când ați mișnul la unii compozitori, Gheorghe Țabadze, sa cartul este rău, ce întâi se zăza antidipasul, că e globar, stres, greu, pitru, avarciut, zustatis lauria TV, raunlevit, specialist, vorbit, manzilzi, atarebe, n-am zote. Am vrut să-i sublesi o trenzindelit, că sunt tavarii gamușă, văd scrasa, ți-am trăit.